ეგრეთწოდებული სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო პრეზიდენტის ლეონიდ თიბილოვის განცხადება, რომელიც დღეს რუსული მედიით გავრცელდა, ცხინვალის შემოგარენში ქართულ სოფლებს მთლიანად დაანგრევენ. დე-ფაქტო ხელისუფლება ასევე აპირებს ქართული ტოპონიმების გააუქმოს. ცხინვალი ახვის ხეობის ქართული სოფლების ნაცვლად ახალი სამრეწველო და სასოფლო-სამეურნეო ზონების მოწყობას გეგმავს. თბილისი პასუხისმგებლობას მოსკოვს აკისრებს, დევნილები კი ამ გეგმას ქართული კვალის წასვლის მცდელობას უწოდებენ. ეხვი, აჩაბეთი, ქურთა და ლიახვის ხეობის კიდევ ხუთი სოფელი. 2008 წლის ომის შემდეგ დაცლილ ქართულ დასახლებებს, რომლებსაც დე-ფაქტო ხელისუფლება სრულად განადგურებას უპირებს, სახელებსაც გაუქმებენ. ხეობიდან დევნილები ცხინვალის გეგმას ქართული კვალის წაშლის მცდელობად აფასებენ, თუმცა დაბრუნების იმედს არ კარგავენ. მათ სურთ, თავარი რას არის, რომ აღმოფხვრანი ქართული კვალი, ყოველნაირი კვალი და შეიძლება საფუძვლიანად. Тамас тандатанობით ფაქტურად მიხსეულია. დღესაც რომ მითხრან იმ დანგრეულ სოფელში წადიო წამსვლელი ვარ. ორი მკვდარიშვილი იქ მყავს, ქნარი იქ მყავს და ჩემი სული და გული იქით არის. დანგრეულით რო იყოს და არც არავინ დამეხმაროს, მაინც დავბრუნდები. დე-ფაქტო პრეზიდენტის განცხადებას თბილისში საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე სერგი კაპანაძე გამოეხმაურა. მან ქართული სოფლების დანგრევაზე პასუხისმგებლობა მოსკოვს დააკისრა. ის რომ ამის ქანდა მოსკოვი ამაში ერთის არ გვეპარება, ერთი სამთაც კი ყველა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. გაცილებით უფრო ნაკლები მნიშვნელობის მქონე, ვიდრე ეს გადაწყვეტილება არის თავიდან ბოლომდე იღებს მოსკოვიდან. დე-ფაქტო პრეზიდენტის განცხადება დროში ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში რუსეთის 17 უწყების დელეგაციის ჩასვლას დაემთხვა, რომელიც 2008 წლის შემდეგ გამოყოფილი ათეულობით მილიარდი რუბლის ხარჯვას ამოწმებს.